ბავშვიდობის სამოგე საომებით ეთერში ადილის სელფი თაკოსთან და რუსკასთან ერთად. მივესალმები ჩვენს მაყურებელს, სასიამოვნო დღეს გისურვებთ. თაკო, დღესაც როგორც ყოველთვის, საკმაოდ საინტერესო და აქტუალური თემა გვაქვს სასაუბროდ. კი, ბევრს დღეს დაეწყო უნივერსიტეტი და პირველად მიდიან. კი ბატონო. და უნდა ნახონ როგორია, ანუ გამართლებს თუ არა მათი არჩეული პროფესიები, მართლა მოეწონებათ თუ არა პირველი სასწავლო პროცესი, ანუ ეს პირველი დღეები საკმაოდ მნიშვნელოვანია. კი, რა თქმა უნდა. მეც პირადად ველოდები შთაბეჭდილებებს, როგორ მოვა ჩემი შვილი სახლში და რა იტყვის, ანუ მოეწონა, არ მოეწონა, სწორი არჩევანი გააკეთა თუ არა. ამ თემაზე გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ. კი ბატონო, და ალბათ ყველასთვის უკითხავთ ბავშვობაში თუ რა გვინდა რომ გამოვიდეთ. აქედან გამომდინარე, დღეს ყავს არაჩვეულებრივი სტუმრები და როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, ბავშვობის ნანატრი პროფესიები შემდეგ უკვე ზრდასრულ ასაკში რეალიზდება. ჩვენი სტუმრები არიან ნუცა ვერხვიაშვილი, ფსიქოთერაპევტი და დიზაინერი ნინელი ჩხეიძე. გოგოებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები, არაჩვეულებრივად გამოიყურებით. დილის განწყობა როგორია და როგორ მოგწონთ ჩვენი ახალი სტუდია? მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ყველას და დილის სტუდია ძალიან მომწონს და ძალიან მომხიბლო ამ ფერადმა ჭიქებმა. ძალიან კარგი. დიდი მადლობა მოწვევისთვის, გილოცავთ ახალ ფორმატში, ახალ გადაცემას, ამ სიხალისეში და სიფერადეში. დიდი მადლობა ამ სიხალისეს და სიფერადეს. ესე იგი, ეს სტუდია გაგვილამაზა არაჩვეულებრივმა კომპანია სოფგამამ, რომელ სავარძლებზე შედვართ და ესეთ ლამაზი მაგი დაგვაქვს და დიდი მადლობა მათ. კი ბატონო. რაც შეეხება თემას, საკმაოდ ისეთი ყოველთვის მტკივნეული და აქტუალური თემაა, რომელიც არ კარგავს თავის მნიშვნელობას. როგორ უნდა შევარჩიოთ პროფესია და რამდენად მნიშვნელოვანია მშობლის როლი აი ამ ყველაფერში? მე მიყურებთ, ანუ თქვენი თვითონ. ხო, სხვადასხვა დავიწყებ იმით, რომ გავითვალისწინოთ, რომ მშობლები არიან ხოლმე წინათაობის ადამიანები. შესაბამისად, მშობლის როლი ამ შემთხვევაში თქვენ წარმოიდგენთ და არც თუ ისე დიდია ხოლმე. იმ კუთხით, რომ ერთ-ერთი იმ ჩამონათვალში, რომელიც ნაკლებად არის ყურადღება მისაქცევი, ეს არის ზუსტად ის, რას ეუბნება შვილს მშობელი, რომ აი შვილო, რომ მაგალითად ეს კონკრეტული პროფესია არის აქტუალური, ხო, და მოდი ჩააბარე თქვათ აქ. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს არამართლებს მინდა გითხრათ. უბრალოდ კი ბატონო, შეიძლება შულმა მოусმინოს მშობელს ცალი ყურით, როგორც იტყვიან ხოლმე, ოღონდ ეს ჯერ კიდევ არნიშნავს იმას, რომ უნდა გაითვალისწინოს. რატომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მშობელი არის წინათაობის და მშობელი როგორც წესი საზღვრავს იმით, თუ რა არის იმ მომენტში აქტუალური, თუნდაც რა იყო მაშინ აქტუალური, როდესაც თვითონ იყო თქვათ სტუდენტი და ამდენად არითვალისწინებს ხოლმე იმ მოცემულობას, რომელიც არის. ასე რომ ამ კითხვაზე პასუხი არის, რომ ინელისთან მაინტერესებს როგორ შეარჩია თვითონ პროფესია და აი შვილის შემთხვევაში როგორ მოხდა, იმიტომ რომ ფაქტობრივად შენივე პროფესია აირჩია შვილს. კი, ეგრე მოხდა, რატომღაც მე ბავშვობიდან ძალიან გასაზრდელად ჩამოყალიბებულად ვიცოდი და სულ ჩემი სურვილი ეს იყო, რომ უნდა გამხდარიყავი დიზაინერი, თან კონკრეტულად ტანსაცმლის დიზაინერი და დაწყებული აი არ მგონი სიარულიც კი არ მქონდა დაწყებული, რომ ჯერ ხატვა დავიწყე და სახლში მთელი კედლები მოხატული მქონდა. ნუ რა თქმა უნდა, მისცეს მიმართულება ამ ჩემ ნიჭის გამოვლინებას და წავედი ამ მიმართულებით და ყოველი ჩემი შემდგომინა ბიჯი იყო იმის განვითარება ამ ჩემი ნიჭზე, რომ მოხვედრილიყავი ამ პროფესიაში, ხო, რა თქმა უნდა. ну ერთი პერიოდი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ ეპოქაში მოგვიწია ეს თინეიჯერობა და შემდეგ აი უკვე ჩაბარების პერიოდი, რომ მაშინ არ იყო ძალიან ესე პოპულარული ჩემი პროფესია და აი რაღაც კითხვები იყო, მინდა თუ არ მინდა, მშობლების მხრიდანაც იყო, აი ღირს თუ არ ღირს დღევანდელ ჩვენს ქვეყანაში ამ პროფესიის არჩევა და სხვათა შორის ერთი პერიოდი აი თითქოს გადავწყვიტე, რომ მოდი უცხო ენებზე ჩავაბარებ და მე მაინც რა. მაგრამ აი ბოლო მომენტში, მაინც როდესაც უკვე საბუთების შეტანის მომენტი იყო, გადავიფიქრე იმდანაც, აი მინდოდა ეს გულით და სულით, რომ ისევე წამოვედი აქეთ. ფაქტია, რომ გაამართლე. კი, ნამდვილად. ორივეს მინდა გოგოებო გკითხოთ, ანუ როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის, ანუ ადამიანის ფსიქოემოციური მდგომარეობისთვის აკეთოს ის საქმე, რომელიც ძალიან მოსწონს, სიამოვნებს და თქვათ არამხოლოდ მატერიალური კუთხით უყურებს?
Нехед, чанс хоро, тхес кансек утрабит и сатриало, баши, родесец, чуэни сакварели, сакмианоба, шейдз леба и гос, асот кот пулис момдан, самотро, вот хом. Адре, принцип, шейдз леба, и то есть аргопили, о том, что дрес упромедат, как сами сашалеба. Сокадет, профессии, шерчау, и сашерти, умтаура, секретарь, умя, резуста, десром, рарис, и срисик, это бат, сиамон, псимитом, рамнахед, профессии, арис, чуэни, цхоро, бишемат, канели, целен, тинти, надзели, сином, дуле. Да, хобит, эшт месамет, сайс сашел статистику, а вот минимум, чьяно отарабт ам спероши. Да, тут и чьяно вишчевт профессия, тмагалит пшоблис рчевит. Они мистурари собрали престижули, но камовара, шейдз лебаурчи, ты сети рагац, риск это бед синам двилеши, а рету артиса ксиамонопс, а рету сашила дар ксиамонопс, это анмедгинет гавали дилар, да сет стенда бада, да мияс араксурвели, мисарам цавидес. Ага, ага. Сейчас вам сед, ано, ништалование, эштешти, он тарас фактори, а резус тетес, ха, ра рарис, и срец ксиамонопс, тумца маждо и сарари. И вот она, да, карьера, да, пирадит сховрыба, ту эбмис, эртманец, родился, кто-то, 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 кто Если вам туки, адамианик, макопилия, сакутари, пропесит, если вам мисят, мас аракусис, каризиане, бамагалитат, хора, малицек, набадаем, шам, хуаши, туки, пирикит, укмакополек, набадаем, тауси, пропесит, амденат, пирац, хора, башиц, аршия, биджаб, сам, каризиане, битхоп, пирикит, рахацнери, савсе, арис, им сакмит, рамлитат, рамлитат, сакатам, амденат. Целен каркать сейчас из любви, а вори разис уртирт там ходил. Шо бы бисте мас шева хет тарус кадам ве там хвабирок шират хте ба хомеро тави саухте нелот снабек. Шо бен рош филе тан реализе ба муахтинан. Ай нине лис ми дак ит харагар мухта. Ткун шем тхваши профессии сарчева швилис. Да мартлай кавитуре чартуле ан рчеви сахит ан рагас нерт бидзгит тумиетси ту убрал мартлай се мухтару арце водиам. Ити лягропи кроп мам ти мастен да кафире биче мазрсат гейт койт. Аутре балиаро бауш мисте тауису балиариали унда нахос джерти тон тауис интересайтат кам муавленс ме утули ром арунда ше ушало хели имитор эс модис чина канат инстиктура та. Сорок тай да, где там хмель битром абсолютно ты сразу к съему не пс. Тогда сад то им так мы сакет, ты сразу к съему. Ал то сик нови продукты улим, чем ты кукай, да кану тартеби. Чем уж улишем твоеши, да ты дихани вербориентирдит, сай тунда тара унда та. Да, ну вот ты им тара, тулиро аутрибо ты сасаки модис, сада чем ты компериоти, макрам сапало джамши рагате. Полос тарченили, ой, зали, артицели, арци, он уехал быть ориентирован, да, моем зато схора, как скаркол, сак, нам что-то из киарует, сот, и траши, он моем зато пуликавит, карта им цирели, статикули, сак, нам все, да. Полос, как он мицхадаро, архитектура миндау. А он, чем конкретно схора, быть масса рухат, я, телепал, что поймер, да, вот это кетлеп, это ойган, садат, и мы хотим, чтобы это фехсат, смотрим. Уцеп, когда свой тахора. Ай, уцеп, если ты шоки. Кондаро, такой рок-орану архитектура, так мод, сети мод хомнет, бега мустазет, смеса кабзетро, ну, сабади содоне зекера, так мод профессию удоне зеунда хатал. Тан мохта и серо, а люди сайда, как кому авлина, с ничи ман, ну, а из рулиет, моулот, нела, тесе, умокле сватепши, пауш мы пактира, текст твеши, а его панкари хелши, да, им донезе, истала, так она витара, та визиона рабиро, Шен рамденат харк макопили миси арчеманит. Медальник макопили варс хаташорис эсис профессия, эртерти момовали профессия, да дрессат цана актуалуру профессия, да. Идеу тулиром про диди ареали, да паштам масштабе бише уцлия, да и покросам профессиям, да, цан макопили вар миси арчеманит. Цалиян карт. Алан айрат хелше уцхоп, чеми ресурси, трац макустара цар макустро. Упрокан витартесшен. А сак шевехет, рамдена тарис ес и сасаки, роца адамияни мартла Мозарти хутеба раунда. Адре хом арарис? Аришем тхо, веродесет скипатон хутеба, имитам ром ес арис рахацнайрат миси. Тут залену унда, хо, ан рахац канцак утрабу ничтан гоксак. Тумца, мадит,
пирдапир кавам хелам пакстром статистика стуави хабтром. Ин принцип ши арми гварс, магра вам шамт хош мовидзие, но десет фицоди тема. Ам гадит семис. Маглед, адамианта умет асоба ма ин царму шаобс тависи пиролати професит. Телим саплиос маштабит. Ано, иса дайсо, иси не абарабен. Кот каркол факультетзе, шедзлеба кидос хо факультетзе, да мэри шедзлеба агмэштэ сру абсолютурэд ганс хо бул рагатсэ сагэтэбэн. Да эс арэз срулиад нормалури. Туга витуалистинэм тимэс, ам кэтхуэдан гаум динарэ тундэц рам джэрадамияни арэ рэсак маут дагуйна булэм ис тус рам асэ ту исэк добатэс раундэц хаурэбэши. Да мэорэц, тундэц ма ницодэс укуэ раунда, да эс ткват профессияк ма копилёб дэс гуэлла эм критериум срам алэц нда га витуалистинэд холмэ профессия шерчависэс. Гардамисэ, га витуалистинэд рам чуэн аруэрт статик ури арсэбэби хо, чуэн аруэрт динами ури арсэбэби рэс нишна усэс рам, адамиян ицлэба. Периодуват. Мас е цлеба сурвилеби, е цлеба гемовлеба, е цлеба шехетулеба. Патано. Ше се маме зед. Израт ше е цлеба. Ткад армогот генерарис чуани схауроби сакме. Ше е цлеба ахмовачино тоа. Тоа тутмет и ормоци. Тунда цормостати да се шемдак. Тле сасакши. Рам аре рагат схваминда. Да е схваминда. Рам халот хобистонезе. Им тоа што таму тоа трам се апареле сакме че е цлеба хобистонезе цуват. Ход агаве були дари го се стеритади професија. Аре мет миндаро стеритади професија. Ну да, это нормально, я изголопер. Да, ну да, а если трамедит ли сасакши ромхтебай изголопер? А мы избрали хворарих, Мадлбам шагит хвостус русска. Зогадет, рагад скритериум обионага витуалистин отхоп, ирвелисром тундец, ра арис зогадет ам адамианистуис мништолуани, митом ром. Моти чавтам, котро вигацистуис ткуат, цамгуани арис пинансеби, тундец, вигацистуис ар арис цамгуани пинансеби, вигацист уртуниера кандес наглеби шемусавали, агон кандес магалитет меди тауисупали дра. Имистуис рам ну рагад сэвс, хва рагад сэвбит дагаудес ха. Вигацист акс сурвели эмисарам уртиертобах кандес Беурадамиан, тоа не го знаеш бири ки да армост. Тоа се таа се шем дека, ано, нешлованија, гам се озлот чвени мистра пеба би амкот. Ано, бус минут чвен став, схора гунда. Ага, пиралкше хо амкот. Тоа хо медзелен зога драгат се обзо сал пробха. Да укој, а кеден гамам динаре давид згот мера пикри мазерам, ра гамок дис. Нахед, ими таро рамонт, онс рамсиам, оно се сертија, онд рагамом дисасе, во ими таро шејц леба момц, онс маграм аргамом дис, а нармонт, онс такамом дис, хо, а нам шунт хоеш јорије сум да го мапилам дис. Месаме, е сарис, ај Тоа е нашата задача, но перспективи арисе сакме. Охора да се сако, тоа што лузе се обработи. Нехед перспектива. Искира дресра арис матхонади ара. Им тоа дресра матхонади арас нешто се срам. Ес информација од целото бахалме се цјомши. Да студентот би смеат за да биам халме. Се тоа е ам конкретно пропасија. Тоа задача ја харари матхонади. Им тоа шејвсо, кадајвсо. Се тоа е хој сад гиле биромари цико тауш пали. Ами тоа Саобарија перспектива за самомалот решетле бајгос перспективи. Денот схадија се во имазе, ром рамденед арис еси сакме, ром осет савара удод, ше одзлија, ама мој данас ише ма савали, ром ну ше одзло адамјанот схадија. А е сарит зиртади пункт аби, ром алиц унте дак мога пулдес. И тун са гај нинели шем тхоеши мохта перекет. Им моменчи родесас гадацхојт ам професии сарчава ари го им денат перспективули. Тун са га мохта исе. Ариста. Ахла арис хвелазе актуалури колда мем гонијаром нинелис наир ничерма адамијанед ма га агетес исро ес гахта мартлацром мотховнади да хвелазе пис са интересо. Минда хазига усо имас ро ај и ткен са гништенет ром ан ксурс да аркамогдис, ан аркамогдис мара ксурс. Ме гони арутија тоа чиј период му се зреба родесец грагаците цалијанки да си на канат родца и крцно прошенија ај арар се попсалбат кзаро и саркамо и го номери ан ме им денат ми додаде им денат абсурдан професија широшем ткари гави да го пили гави срцеме ми додаро абсолютно тоа не е лицин таа бевлицин ако бада бариери го таа ми туме да се симт лепши ај рамуда се тај мазе го таа бари саерта тој се период го камулили макрам Ај грамат мцам дам, че рота да квела најр париер ста цинав декопас абсолютурат, као ум клавти митиро, ај ес минда да есу да вакето.
не унарабсат тулиро ехла митумете саме покаши ძალიან მარტივად შეიძლება ელემენტარული ინტერნეტის საშუალებით თუ რაღაცა არის აი მინდა რომ გავაკეთო მაგრამ არ ვიცი მოვიძიებ ელემენტარულ ან რაღაც ისეთ ვორქშოპს ავიღებ ან თვით განვითარების საშუალებას საკმაოდი თუ აქედან გაქვს ანთებული რაღაც თვით განვითარებაზე მე მუშაობა უკვე ეხლანდელ პირობებში მე მგონი ძალიან ხელმისაწვდომია Пирикит, рад промети камуцуева, рад промети из карты хилита, агмарти, агмарти, хлеба, амдрошен витарте, амдрошен цавло, проахалс, армиди харерти, ксита, кица, усети, ксебис, камун, хоромелиц, миги, он срагат, ахал, танмери, ай, мы пирикит, всем, ну, все, кита. Да, шем, да, гу, происар. Я рис, чем ты срагат, шем, так, там, умдевно, это все, карта, мовали, период, да. Сцоре так, амасуан, бо про арунда качерте, рад сарунда, шем, дгари, да, профессионали, вигоме, чем ставши, антипломе бим кондес хо, мецко сами отхи, арарсебопс, адамьяни, оволту шеутлик, антипломе, зерца булит, магар, этап, сега, да, видеста, мой дзио, сами стис, умра, виц, аро. И кнепа, социал, ресив, цету, реал, урат, Ну, это же раскрытый. Мы говорим, вот белокши и масрам, на хай, тай, тогда я догадал, что вы этим ошибаетесь. Хай, тогда говорю, Аризак Джерхтабаро, Адамьянс, Рагацун, да, Магальте, Тундаро, и Ос, Сасцено, Шамсрулабели, да, он, физикура, да, Роксам из Ничи. Да, этот ничий агитер, и это тот схванай, ахуан, тундец адамьян, ромался чейз, либо сорс так, а вот это срагал, так, мне не будет ромался чертова, математика, ори, он арабидан, физикурат, ну, вер. Нахед, амшин троеши, не шло, не гамо, виклюет холме, из конкретной профессии, раз миссем дамас. Да, гавит, упропарт от гавшал, от миссии мизани, решим так, шерчи, схва профессия, ромались аналогию, ред миссем, сигиве, согонт, Упрок аргад гамоздис, сейчас обо мне сейчас только им профессияши макмедебаха. Им там ну квела перик, квела сверга могу я бы набрывя. Тунтадис рад. Тунца русца залиан гуинда, ну самая цара, а русца и. Что они могут одевать? Качня разовся, упробти сюда и сюда. Им там рам, когда я сказала, мы упром, эсерарис и сомандиром, рад залиан гуинда, дмитва это сказала, а карарис и штирага залиан, что я рад гуинда, что я сказала, мы орем, мы сами ха. Ам дает мне слово, я руковела критериями гавитуалистинат ха. Да, мы орем моменты, когда я гавитуалистинат исрам, магали тет ариан, адамиан бравлам, ариан, ничи араби, оганд, истини, шезлеба ари, гуинд, армат абулаби, им Утхит рагоритет, что нас мать суртрами гонит. Армата была бы им там ром. А карьеры сяубарим холод. И мы знаем, как аргиварам этом профессия шиха. Мы там это стресс трабит. Иде схвани он себе, ик коммуникация рештерт. Из мишлования унари магали тетрамалит кчерта баха. Сейчас либо уртиер тоба. Биде ну аси да аси шемдек. Амде нед ну сам хрива дарунда угоро там. Алло персхал мы ам кандакчи. Да. Речи хабе дабк алабыбс. Откуда мы да? Арсеус это иллюзия, рот твоего это всякого всякого лсакмас. Ну да, в голове вечером к зазярик не по. Ну иллюзия, если нам дуешь. Я сын нам тут. Окей. Им да на драм дуешь, да в голове би. Арис, эс бунабривия. А да мне что ли не аистрам? Мне вот всякого тарта все мис уплебаром зокче рагат арка могу видес. А да рагат за замети дро да ухарчет, то мети опличал город, ведь драми чаори варт. Канзе котрабит ничиери адамиане бирам лабицариан холме. Матуџерт холме схватешари сајем табркале бептан камглаве бараткан. Исени интернет мичале биарен дро алприкамосте трансферет. Марти вад. Ром радесет сагмун сенде бамереп ирали табркале баше излеба тиди имет гадстроја бакондат холме сакотари таудиан кавам динаре. Амито изустедакарем ништо лани исрам ман убралот гаи азрас.
რომ იმისთვის რომ ეს დაბრკოლება გადალახოს, მხოლოდ მეტი ძალის ხმევა, ჩასადები და მეტი არაფერი და რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ან არ არის თქვათ წარმატებული ამ პროფესიაში, ან რომ მას რაღაც ხარვეზი აქვს ამ მიმართულებით, ან დაბრკოლებები ნორმალურია. Гадасарები. Да, ეს საინტერესო უბარი. Შეგაშინოს არაფერმა, როცა გინდა რომ რაღაცას მივახციოთ. გოგოებო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის და დარწმუნებული ვარო, ჩვენი მაყურებელიც გაითვალისწინებს პროფესიონალის რჩევებს. ჩვენ კი დაგიმშვიდობებით ოღონდ რეკლამამდე. Და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. დროებით. Сати. Экам Калоблишултан ერთად. Медицина харисхи да усептхуеба. Рубрикисе амдгения медицинис академиури доктори хирурги Коба Сахечидзе. Ай, мехла, вот так мне бруне, как так укуреби. Кайге, шей, рагит хари. Ну, ай, ху гит хари, дзарзе вар мет кинула. Change my life. Welcome everybody to this non-kiss video. Тели ожахи мецили бы телевизор. Шамдаги бите Интернети мага сарчирда бе арапери. Танац паси, паси, империя, шемни стана пенсионер, саруна гаучер бе, смагиз гадахма. Ракени, вижу. Ракени, укуе. Каци хар, нам двигли. Миигет схвирис сасурвели форма хирургиули чаревис гареше. Дагвиреке 15 октомбрамде да миигет консультация сачукрат. Тамар Цицишвили Каугилис эстетикури медицинис бутик клиника КАЭМИ. Шени мшвениереба да чвени хелеби. Саджестан, Колелия. Там менеджмент, инновации, да танамедровые технологии, взе дапузнебули компания. Магал квалифицируемый инженер, техникури персонали, да ауя конструкторы. Картули ауя мшенеблобис лидери. Телефонис номер, ориексасиц храси. Საერთაშორისო საუნივერსიტეტო კორპორაცია გთავაზობთ. გახდი სტუდენტი გამოცდების გარეშე. 26 წამყვან ფაკულტეტზე სწავლება მიმდინარეობს დასწრებულ და დაუსწრებელ სასწავლო პროგრამაზე. მობილობა სამთვეში საქართველოს ნებისმიერ უნივერსიტეტში. მისამართი: ბაჟა-ფშაველას 16, 13 სართული. Телефони 577 71 74 44. Вирусებმა, არასრულფასოვანმა და არასწორმაკვებამ, ცხოვრების არაჯანსაღმა წესმა შესაძლოა გამოიწვიოს სისუსტე, დაღლილობა, შფოთვა, უძილობა, ყურადღების კონცენტრაციისა და მეხსიერების დაქვეითება. Წარმოგიდგენთ სიახლეს, ცინკო ვიდინეირო, D3 ვიტამინის, თუთიის, მაღალი კონცენტრაციით B-ჯგუფის ვიტამინების, ასევე მაგნიუმის და C-ვიტამინის უნიკალური კომბინაცია ეფექტურად აღადგენს ენერგიას და უმკლავდება ნევროლოგიურ პრობლემებს. Ცინკო ვიდინეირო, ნერვული სისტემის სწრაფი რეაბილიტაცია.
საქართველოს მედიცინა ხარისხი და უსაფრთხოება. Рубрикის წარმოდგენია მედიცინის აკადემიური დოქტორი ქირურგი კობა სახეჩიძე. Сати, Экам Калоблишултан ერთად. Დაგიბრუნდით, დაგიბრუნდით თემით, რომელიც დარწმუნებული ვარ, ყველასთვის საინტერესო იქნება, თუმცა არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. Მე პირადად მაქვს და მაინტერესებს და კითხავ აუცილებლად და გავიგებ კომპეტენტურ აზრს. ფენშუი არის ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის თემა. თიკა ქოქაშვილი არის ჩვენი სტუმარი, რომელიც კარგად და ვრცლად აგვიხსნის პირველ რიგში ფენშუის მნიშვნელობა გავაგებინოთ ადამიანებს და საერთოდ რა არის ეს, რა სწავლება. გამარჯობათ, მოგესალმებით. ფენშუი არის ძველი აღმოსავლური სწავლება, რომელიც არის ფილოსოფიის დონეზე და ასევე გვაქვს მეტაფიზიკური გამოთვლები. ითვლება ერთ-ერთ მეცნიერებად, არის საკმაოდ რთული, მაგრამ მარტივი გამოსაყენებელი. ფენშუი ძირითადად არის დაყრდნობილი ენერგიებზე და ამ ენერგიების საშუალებით, ხუთი ელემენტის გათვალისწინებით და სხვადასხვა მარტივი რჩევებით შეგვიძლია ჰარმონია და ბედნიერება მოვიზიდოთ როგორც სახლში, ასევე ჩვენს გარემოში, სადაც ყველაზე დიდ დროს ვატარებთ, ეს არის სამსახური. ფენშუი არის ასევე ყველაზე მარტივად რო ავხსნათ, ცხოვრების სწორი მიმართულება, რომელიც ასევე ადამიანს უყალიბებს ფსიქოლოგიურ ძალიან კარგ გადაწყვეტილებების მიღებაში, რომ ხვდებით, რომ ძალიან ბევრ რამზე არ ნავინერვიულოთ, რაზეც ნერვიულობთ, იმიტომ რომ ძალიან ხანმოკლე ცხოვრება და უნდა აუცილებლად ბედნიერებაში და წარმატებაში გავატაროთ ეს პერიოდი. ზუსტად ერთისულით როდისი როგორ უნდა მოვახერხოთ ეს ყველაფერი, რომ მოვიხვეჭოთ წარმატება, იღბალი, ყველაზე მნიშვნელოვანი ემოციები, გადაწყვეტილებები მივიღოთ და სწორად დავიწყოთ განაწილება. ყოველთვის არის პირველი კითხვა, რომ ადამიანებს უნდათ მოიხვეჭონ ფული. ფულამდე არის ესეთი ენერგიები, რომლებიც ყველაზე ძალიან გჭირდება, ეს არის ბალანსი და ჯანმრთელობის ენერგია. ამ ორი, ნუ ერთად ითვლება, ამ ერთადერთი ენერგიის შემდეგ შეგვიძლია ჩვენ რომ ყველაფერი მოვიზიდოთ, როდესაც გვექნება ძალიან კარგი ენერგიები ჩვენ სახლში და ჩვენ სხეულში. ვიწყებთ სახლიდან, პირველ რიგში და ჩვენი გონებიდან. ფენშუის მოყვარულებმა იციან, რომ პირველი რაც ხდება, ვყრით ყველაფერს და ვუშვებთ ყველაფერს ჩვენი ცხოვრებიდან, რაც გვიტოვებს ტკივილს, ცუდმოგონებებს, არასასიამოვნო რაღაცებს და რაც დაძველდა. რაც დაძველდა ემოციებით, ადამიანებით, ანუ უნდა გათიშოთ, არის ისე, რომ აი არ გამოდის, გამოსავალი ყოველთვის არის, გადაწყვეტილება თქვენ უნდა მიიღოთ, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში თქვენ ხართ და თქვენ სახლშიც თქვენ ხართ. თქვენ თუ არ მიიღებთ ამ გადაწყვეტილებას, თქვენს მაგივრად ვერ მიიღებთ და მიიღებს და ასე ღმერთზე დამოკიდებული ვერ იქნებით. ანუ წესი ნომერი პირველი, ვან თავისუფლებს ყრით ყველაფერს. ენერგიებისგან, ჩვენი ენერგიებისგან, რომ ხვდებით რაღაცა გარემო სამსახური თუ მაგალითად ადამიანს არ სიამოვნებს და დასტრესილი ბრუნდება სახლში, ანუ მისი გარემო არ არის ეს და აუცილებლად უნდა დატოვოს. აი ზუსტად აქედან ვიწყებთ. მე რომ ბრუნდებით სახლში და ვიწყებთ თავის შემოსასვლელი. აბა, რა ხდება ჩვენ საკურატღებით? როდესაც სკარებს აღებთ და შედიხართ, ყოველთვის ფიქრეთ, რომ ხართ ერთ-ერთი ენერგია, ფულის ენერგია და მოეწონებოდა თუ არა თქვენ სახლში შემოსვლა ამ ენერგიას. შეხედეთ სხვანაირი თვალით თქვენ შემოსასვლელს. შეხედეთ როგორი სახელური აქვს. ბოლოს როდის გადაღებეთ, როდის მიხედეთ საერთოდ თავარ კარებს, როდის შეცვალეთ იქ რაღაცები, მცენარეებს დააკვირდით, როგორი განათება გაქვთ, ძალიან ბევრი დეტალი არის. აი გამორიცხვის მეთოდით რომ წავიდეთ, შეიძლება რა არ შეიძლება? აი რა არ უნდა პირდაპირ არ უნდა იყოს სარიკე.
Пирдапир мы гаагэбт, ар унда иго сарке, унда иго сасэмэл нахати. Мы саати мак пирдапир. Саати мы чуть-чуть дроз гуитулис. Ай, диди саати мак рогорски карси. Ано дроз гуитулит, да, рагатсэ, сута схва ассоциация бискэн, ми ди саати. Тунца цуди ара. Цуди ара ари, срат маунда. Сарке сакус эти эпектик, арг энергия са цагдэпс, да цуд энергиепс, игровэпс, ари си сати рагатсэ. Ара да шэма са спалши бодиши гацват, инэпт хуэлэ сарке Хедет рогорц энергия. Смир да, когда турами дазиане были, как турами как залиан титихани убрал, как то как то. Арт смог тут маграм артски идет. Залиан бывраме сикрове пена дамиане бигат. Эхил джурчал сакрове пена. Ицреб чему са сулелдан ми обид тел сакс. Самиц эли рад сарчаи цвит. Газ хуйсет. Трес ми гони бывраме сакме бекнева, ми дашни тако. Ми гони чем ми угле гайгебс, трес рад ом хри хуэла пэс. Залиан лазастрат микцеви, турме пэншуэс ми мдевари ухал пэлуа. Да, зуст ата из гантави супле, битро гурцки гантави супле. Модис ахали энергия. И саутсили блачана цлепс, им тавису паладгилс, ахали да каркит. Овлтус гамучдеба мис финансабит, да амис ресурс. Адгилс бут, моб тахал. Дия. Ай пеншу истан туа рискав, ширшим дару, ширшим тхуваши адамияне би вгейгмав трагацас, да уго гаваж гэрэб тамас мегубрэб тан, натесавэб тан сазугадоебас, нэ титкос аргамодис. Ай пеншу ис михэду тесро гурунда гавак эту троц армат эба мовидес исэрот, куат страпат та ара исэро вэлудот тэли нахэвари сауг. Первое, что я родился с рагаться серьезно, сак это тут такая вот ткани кегма, хази сарис ткани кегма. Это арарис саджаро кегма, да арарис аутслебели есть. Мы там, что если бы из уста ты север завид, если рокорт саджиро, маграм завид, если ты тавис кузаза да. Родился твой нам из гаджа, залем бержери, твой, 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 твой. А мы то, что если бы сам армаги квасе, срам ткани суку аги срудат. Чек, а родился дает, а родился дает интересный, дает отчет за лампала прис. Их о скептицизме, да, кому цады тест кое-нибудь таузеру, таузат, и ай муша, уста турме мартали копил. И родис мех. Мы оздорит элев, цхороб дит британечи, да, дахло бит тесет. Схратить листин, зуста десегаму цаде, деса чем мы говорим о митхраш, чем дегука чем педагог кахта митхрат, дертерц сахем згане лазером, зелиен бигавида интересовали эзотерию сам аратида, митхрат зелиен моги хтебаш, я не знаю, сгав си тема, арка интересе, бс митро теме бзов саубрабдит, деса спирулат зави китхе мест, зигни лилиен то зигни, арапери аргамач, да, убралат зави китхе информациям, конда деса хуси зуста стеби чаватаре, више дегадат Зустат ертуешит, залиан диди слиле беби мохта. Барда чем танера? Ану сахшу винт схорбдит уэлласвис. Залиан саси гетто его. Да, ман дав интерести, да давицка мэри сапудзулиан, да момидзе мэри Малайзияшит саведи сасауле блата. Асе шем дэ как пилда чем. Офери мушаупс. Дия, ай, зустат цаку тартавзит цдит, винт цада, тунда цэртхэл гаму игэнэ, рагац тунда цбатара техника. Ай, ра техник эби арсэ вопсика. Ай, первый рикши арис гацменду олазэм нишнэлуан. Ай, гацменду арис гадагдац. Эш чуэн твитон шэгудзлия, ро гавак этэткэл профессионал сэмэн мат. Ара, фэншу ис сайрто тартулэс имас, ром вигаца унда мовидэст. Куэн сахши да рагаца заре бирэк, оста сантлэ биянтос. Куэла перит, куэн энергия сан мушчаобт. Чуэн аргу ак сэсэти дамок идэ булэба, фэншу ис специалист эпс, ром чуэн уплэба царгу ак, куэн энергия ши чавэриот. Твоен твис вагето. Твоен унда имушаот, твоен да моиндомот, твоен да гиндодет. Ес арис олазем нишнолавани. Первый арис цмендва. Айс гантави суплеба гадагра, ганахлеба, шцлилебе бишет ана. Да, тундац олазем артеви арис марили. Марили арис универсал урит, да, шедит лет дадзминут. Чем тулит фэншуис мэхэдвит ром панджрэби арис сахлис туалэби. Да туалэбис гарэше залиан цудат вихэдэбит хом, шэдэба дахмарэба. Ай, шэхэдвит пардэби, пардэбс шэхэдэт рогор арис, рамдэни хания шэцуалэ, да арис туарэс цори пэри, рогори ассоциация зикап. Фэншуис специалисты армовэдэс да аргитхэт ром эс пэри акарунда игос маграм. Клетиц миндеба саэртот эс панджрэби, имтэро энергетику лад гариден эс дашигни денет шуша санарек лэпэром, ак сам изган ван тави суплэ.
და ესეთი მარტივი პრაქტიკებით შეგიძლიათ მთავარი კარები ჩამოწმინდოთ ზუსტად იგივე მარილწყლიანი. ახლა რეჟისორს აინტერესებს, რომ ანუ ფენშოის სპეციალისტი არიო და როგორ მოსწონსო ჩვენი გარემო, ახალი სტუდიაო, როგორი აურა ტრიალებსო და ძალიან კარგი არის მცენარეები პირველ რიგში და რაც უფრო მეტი მცენარე არის, უფრო კარგი არის. და ნუ კარგი არის, რომ ფერადობრო, საერთოდ ხუთი ელემენტი არის, როდესაც არ ვიცით რა უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ სხვადასხვა ფერებს ვიყენებთ და ვაბალანსებთ. თქვენ შემთხვევაში არის ეს. სოფგამამ გაითვალისწინა ფერები, ნაცნობი ფერები ყოფილიყო, ამიტომ შეიძლება ფენშუის მიხედვით აარჩია ხო ფერი? ამიტომ მოგვაწოდეს ესეთი ლამაზი. ნუ ვიცახი, რომ ერთ ფერში ძალიან ხშირად მხვდება, ამიტომ რომ სახლის ფენშუის როდესაც ვაკეთებთ, სახლი არის თითქმის ერთ ფერში და ამ დროს იქ დარღვევა არის, ამიტომ რომ ყველა მხარეს აქვს თავისი ელემენტი. მაგალითად აღმოსავლეთს თავისი ხის ელემენტი აქვს, სადაც მწვანე ფერი უპირატესობით არის და მცენარეები კარგად ხარობენ. ამ შემთხვევაში იქ თითქოს ჩამქრალია ეს სახლი და არის გრძნობა, ენერგია. ამ დროს კარგია, მაგრამ ვერ გრძნობ რატომ? მზე უნდა მოიყვანო, რასაც ყველა თქვენთან არის თითქოს მზე ამოსული. სიყვითლე არის მზის ამოყვანა, რომ ეს აუცილებელი არის. ერთ-ერთი სასიცოცხლო ენერგია არის და ზუსტად მზეზე არის პლანეტა დედამიწა დამოკიდებული, რომ სიცოცხლის უნარიანი იყოს. უსკა, კაი შეკითხვა სწორი მეც დამაიწერე. ჩაცმას რა შეეხება, თუ აქვს გავლენა, ანუ ჩვენს ხასიათზე, განწყობაზე, რა ფერის სამოსი გვასვია ესე ყოველდღიურად. ყოველ დღეს აქვს თავისი ფერი საერთოდ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის მაქსიმალურად იყოს ფერადი. ძალიან დიდი დოზით შავი ფერის ჩაცმა, რომელიც არის წყლის ენერგია, ფენშუის მიხედვით იწევს ჩარეცხვას, მოდი ესე ვთქვათ, ჩამორეცხვას და რომელიც ჯანმრთელობის ენერგიებს ძალიან აზიანებს. ამიტომ არ არის ძალიან სასარგებლო და ძალიან ხშირად და რუსკა ყოველთვის ფერადია, ამიტომ ანუ ფერებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მაქსიმალურად უნდა ეცადოთ, რომ ყოველ დღეს სხვადასხვა ფერი მაინც ჩაიცვათ. მე ფერად უნდა ჩავიცოდე, შენ სახლში უნდა გადაყარო რაღაცა. კი, ანუ დღეს გვაქვს ძალიან დიდი გეგმები. უღრმესი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. თუმცა სანამ დავასრულებდეთ, კიდე მინდა რომ რეზუმეს ავით, კიდე აი კარგად ჩამოვაყალიბოთ, მინდა რომ აყურებელმა ზუსტად და სწორად გაიგოს ეს რჩევები. ვასუფთავებთ ყველაფერს, რაც არ გჭირდება, რაც ნეგატივის მომტანია, რაც გაფუჭებულია, გატეხილია და ტყუილად ვინახავთ. გავიგეთ, რომ სარკე არ უნდა იყოს შემოსასვლელში პირდაპირ, ოდესაც შემოვდივართ, მცენარეები არის კარგი ენერგეტიკის მატარებელი და ბევრი უნდა იყოს, თუმცა არის ხოლმე სახლები, სადაც საკმაოდ დიდი დოზი და ბევრი ავეჯი, აი დახვავებული, აი რაღაც ბევრი ნივთი არის. ანუ აქაც არის რამე დოგმა დაუშვათ, რომ ანუ რაც უფრო ნაკლები მინიმალისტური ავეჯი და ნივთები იდეს ჯობია, თუ ეს ბევრი ავეჯი არ ფსარა? ბევრი ავეჯი, ძალიან ბევრი ციგნებიც ასევე კეტავს ენერგიებს. აქედან გამომდინარე, აუცილებელი არის, რომ ზუსტად რაც გვჭირდება, რასაც მოвихმართ, ის გქონდეს და არა ვაგროვოთ. დაგროვებული, იმიტომ რომ ადამიანები რატომღაც აღარ არის ის პერიოდი, რომ ვაგროვოთ, თქვათ, ჭურჭელი ვაგროვოთ, როგორც ადრე იყო, იშვიათი რო იყო და ედოთ და უყურებდნენ, არ ტკბებოდნენ ამით. ჩვენ და დავტკბეთ, რაც გვაქვს უნდა ვიხმაროთ. თიკა, კიდე ძალიან საინტერესოა, აი ზოგადად არის ოჯახები, რომლებსაც ძალიან უყვართ ანტიკვარები, ხო? ეს რაღაცა ხრუსტალის, ანუ ეს აი ამ შემთხვევაში ფენშუი რას გვეუბნება? გაჩნია ეს ანტიკვარი, საიდან არის წარმოშობილი? თუ ვიყენებთ ალბათ კარგი. თუ ვიყენებთ, აი მაგალითად ბებიის ნაკონი, დედის ნაკონი, ხო? ჩვენი ოჯახის თუ არის კიდევ ხო შეიძლება და დაშვებულია, მაგრამ ძალიან ხშირად მსგავს ნივთებს გაჭირვების გამოყიდიან ადამიანები, რომლის ენერგიაც თქვენ მიგაქვთ სახლში. ოქროზეც იგივე არის, იმიტომ რომ ადამიანი ცრემლი, რაღაცა პრობლემის გამო გაყიდა, ზუსტად ის ენერგია მიგაქვთ თქვენ. მაქსიმალურად უნდა ეცადოთ, რომ ახლა თუ ეს არის რაღაც ისეთი ანტიკვარული, რომ აყვავების ხანის არის და ისეთ ადამიანს ჰქონდა, რომელიც იყო წარმატებული და ბედნიერი და იღბლიანი, რა თქმა უნდა სიამოვნებით უნდა იქონიოთ, მაგრამ თუ არ იცით და გაურკვეველი არის მისი წარმოშობა, ძალიან დიდ გავლენას მოახდენს თქვენს ცხოვრებაზე და ძალიან ხშირად მერე მოქმედებს ესენი, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს ანტიკვარებთან ურთიერთობაში. ისე დამკვეთებთან დაკავშირებით, რომ ეს ანტიკვარული სარკეები და სახლში 1000 უკვე იყო. კი ბატონო, ბოლოსკენ წავიდეთ, ერთი შეკითხვაც მინდა, რომ დარწმუნებული ვარ მაყურებელს აკეთებს. არ ვიცი რამდენად მითია რეალობა თუ როგორ ხდება. საფულესთან დაკავშირებით არის ხოლმე, რომ რაღაცნა გედას საფულეში დაუშვათ, აი ვიცით, რომ ეს დოლარიანები. ან თქვათ, თუ გაჩუქა საფულე ისეთმა ადამიანმა, რომელსაც არ აქვს ფული, ხშირად ამბობენ, რომ თქვათ შენც აღარ გექნება. ანუ ეს ჩუქნის შიგნით რაღაც კი უნდა ჩადო. აუცილებლად
საფულის წესი არის რა აუცილებლად როდესაც გააჩუქებთ რაღაცა სიმბოლურად ჩადეთ, ან თილისმა შეიძლება იყოს, ან ფული. ჩუქება კარგი არის, არ არის ცუდი. უბრალოდ ყველა ადამიანს თავისი ფერი აქვს, რომელიც პერსონალურად ითვლება და მარტივიც არის და შეიძლება ესეთი ფერის მიხედვით აორჩიოთ. ძალიან არასასარგებლო არის თქვენი ნახმარი საფულის გაჩუქება, იმიტომ რომ ფინანსური ენერგიას პირდაპირ გაუშვებთ, გადააგდებთ. და საფულეში უნდა გვედოს, საფული არის ფულის სახლი და ისევე დალაგებული უნდა იყოს ფული სახლი, როგორც თქვენი სახლი. არნე ჩალაგოთ, ქაღალდები. და ვინც არ ხმარობს საფულეს, ანუ იმ შემთხვევაში. არა, ფული სახლი და იქნება სუგაფლანგვა. ბარათზე. მაშინ. ბარათზე მაცხოვრებელი ფული. ყოველთვის მიფრინავს ისე რომ ვერ გაიგებთ. მაშინ მე უნდა შევიძინო საფულე ჯობია. ანუ ფული უნდა იყოს საფულეში იდოს. როგორც სახლში. ფული არის ენერგია ერთ-ერთი, ფინანსური. ანუ კარგია სახშეც დადება ფული. რა თქმა უნდა, რაღაცა რაოდენობის ახლა არ ვიცახერო შემოდნებით უნდა დავალაგო. ხადია, ნუ რაღაც კულტურა მაინც. რაღაც კულტურები უნდა იყოს სახლში, ფული უნდა ცხოვრობდეს. სადაც ფული ცხოვრობს, იქ მოდის ფული. სადაც ფული არ ცხოვრობს, იქ არ მოდის ფული. საფულეც, ამიტომ არის, რომ საფულეში სულ უნდა გქონდეთ რაღაცა კულტურები და ზოგჯერ ესეც იხმაროთ. დამოკიდებულება ბარათზე, იმიტომ ბარათის ფული არ არის თქვენი ფული. ბარათის ფული არის. ვისიც არის ბარათი, სადაც დეს, იმის ფული. რა საინტერესო. ესე იგი, ყველამ გავიგეთ, რომ აუცილებლად უნდა გქონდეს საფულეში ფული. იმ შემთხვევაში თუ გავაჩუქეთ, იქაც პატარა კუპიურა უნდა ჩააუდოთ, ვისაც ჩუქნით, უნდა შევიმოსოთ ფერადი სამოსით. სახლში წინ სარკე არ უნდა დავკიდოთ შემოსასვლელში. სახლში კუპიურა უნდა იდოს და გადავყაროთ, განთავისუფლდეთ ცუდი ენერგიებისგან და ძველი თებისგან. ძალიან დიდი მადლობა, თიკა გავითვალისწინებთ მე და თავო. შევეს. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. დროებით. საათი ეკამ გალობლიშვილთან ერთად. საქართველოს მედიცინა ხარისხი და უსაფრთხოება. რუბრიკის წამდგენია მედიცინის აკადემიური დოქტორი, ქირურგი კობა სახეჩიძე. ძვირფასო თანამემამულეებო. ტელერადიო კომპანია Georgian Times-ის დოკუმენტური ფილმების სტუდია გთავაზობთ თანამშრომლობას ქართული ცივილიზაციის აღმოჩენის, აღდგენისა და პოპულარიზაციის საქმეში. 6000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე კეთდება პირველი საკეისრო კვეთაც. ეს ამირანის მითის ეპიზოდი. ამით პირველ რიგში იბერია ინარჩუნებდა ქართულ იდენტობას და სპარსეთის სამყაროში აღრევისგან გადარჩა. ერთად განვახორციელოთ, აღბეჭდოთ კინოფილმებზე და შემოუნახოთ შთამომავლობას ჩვენი სამშობლოს უძველესი ცივილიზაციის უნიკალური ფრაგმენტები, მითები და ლეგენდები. ევროპაში ყველაზე ძველი ღვინის მფარველი ღვთაება ქართველი ბადაგონი, ის ბერძენ დიონისეზე და რომაელ ბახუსზე ასწლეულებით უფრო ხანდაზმულია. ჩვენი ტელერადიო კომპანიის ისტორიულ დოკუმენტური ფილმების ფინანსური მხარდამჭერები ცხადია პროექტის პარტნიორებად დაფიქსირდებიან. ერთად ვაკეთოთ საჭირო საქმე. ერთად ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის ისტორიის ფრაგმენტებზე. პროექტის ანგარიშია. საერთაშორისო საუნივერსიტეტო კორპორაცია გთავაზობთ. გახდი სტუდენტი გამოცდების გარეშე. 26 წამყვან ფაკულტეტზე სწავლება მიმდინარეობს დასწრებულ და დაუსრებელ სასწავლო პროგრამაზე. მობილობა სამთვეში საქართველოს ნებისმიერ უნივერსიტეტში.
მისამართი ბაჟაბშაველას 16 მეცამეტე სართული ტელეფონი 577 71 74 44 იღეთ ცხვირის სასურველი ფორმა ქირურგიული ჩარევის გარეშე. დაგვირეკეთ 15 ოქტომბრამდე და მიიღეთ კონსულტაცია საჩუქრად. თამარ ციციშვილი